მოგესალმებით ჩემო ლამაზებო და ჩემო ტკბილებო. როგორ ხართ მეგობრებო, დავბრუნდი მე ისევ მორიგი ვიდეოთი და დღეს ვითამაშებთ Roblox. მორიგი ვიდეოთი, როგორ გითხარით, მაგრამ ახალი აკაუნთი შევქმენი, როგორც ხედავ, YouTube-ზე ეს აკაუნთი დამეკარგა. და ახლა ამ ვიდეოებს რო დავგებთ, გთხოვთ რომ დალაიქოთ, დაკომენტაროთ და გთხოვთ რომ ბევრი კომენტარი გქონდეს და Roblox რო ვითამაშებ, მითხარით რა და როგორ ვითამაშო. მოდი ჯერ დავიწყოთ იმით, რომ ცუდი კომენტარები არ შემხვდეს, თან ესეთი რაღაც არის, რომ ადამიან შეიძლება ცუდი კომენტარი შემხვდეს და რაღაცა ისა, მაგრამ მე არ მინდა რომ გაწყინინოთ იმეს და რამე ცუდი გითხრათ, ხო და გთხოვთ რომ გაიგოთ ჩემი სიტყვები, ასე ესე, ყველანი ძალიან მიყვარხართ, აი ახალი ვარ, მაგრამ არავის არ ვიცნობ, მაგრამ მაინც ყველანი კარგად მიყვარხართ. კარგი ადამიანები ხართ ყველანი, არ ვიცი. ნახოთ აბა როგორი კომენტარები გვექნება და როგორი არა, არაზე არ ვარ. როგორი ის მექნება პასუხები ჯერ კიდევაც, ასე play play. აი რო ეს ვარ გოგო, ეს გოგონა ვარ მე. აი ეს ლამაზი და ცოტა რაღაცნაირი მოთხოვნული გოგონა, მაგრამ თითქოს ეს წასაცმელი ისე მომწონს, რომ არ მინდა რომ მოდი ეხლა სახლი ვიზამო, მე სახლი არ ვპოულობ, გადავხდები, გადმოხვდები, ეგ არის. სახლი, ანუ სახლების რაოდენობა არის ძალიან ბევრი არის, მაგრამ მე მაგალითად არ ვიცი რა, როგორი სახლი ავირჩიო ხადაობის გარეშე. ბევრი სახლია. აუ, ეს სახლი გამოჩნდეს რა. დაჟე აქ ისეთი სახლები შეიძლება არ მომეწონოს და ი დაბრუნდი, მეგობრებო, დაბრუნდი. გასული კაი ბოძის. ეხლა ეს სახლი არ მინდა გაცო. თითქოს ეს სახლი რო ავირჩიო, არ მომეწონება და მერე გასაყიდი მექნება სახლს ვეღარ ავირჩიო. მოდი ვეძებოთ ისევ. რამე კარგ ვარიანტს ვნახავ, ვიყიდე. მოდი ესა. და ამ სახლსაც დაგათვალიერებინებთ. მე იქამდე გოგონას სხვა წასაცმელსაც ჩავაცმე. სხვა გარეგნობასაც მოუმატებ, მაგრამ ამ საყვარელ სახეს დავტოვებ ძალიან, ძალიან მახსოვს. და ამ სახეს ვირჩევ ყოველთვის სადმე, ანუ რო ყოველ დღე, ყოველთვის, ყოველ დღე არა. თითქოს ეს თმები ლამაზი მაგრამ არ მხიბლავს მე. არ ვიცი, ბევრ ადამიანს მოსწონს ლამაზი თმები, მაგრამ ბოძი ხმაურისთვის. მაგალითად ესევი. დავბრუნდი ხალხო. ბოდიში ხმაურისთვის იგეტყვიროდნენ ჩემი მემკვიდრეები და აი ბოჯით. აი ეს თმები ავირჩიო თუ აი ეს ლამაზი თმები ავირჩიო. აი ამჟამად ძალიან ლამაზი გვხდა სახლი თმები. მაგრამ მაგალითად დაბლაც არის დიდი არჩევნები და არ ვიცი რა ავირჩიო, ძალიან ბევრი თმებია. ოი. ნოიმე. ხალხო, მინდა რომ აი რამე კარგი თმები ავირჩიო, მინდა. კაი, ეს თმები იყოს. ეხლა ეს მათ გამოვაცვლე. არა, ეს თმები არ მინდა. აი, ტიტიკუ. დამოწვა დაბალა. იმ ვარდისფერ თმებს ავირჩიო ისევ. სად არის ის?. აი ხო, ეს ნაცრისფერი მინდა, ეს ფერი მინდა ხალხო, მაგას ხო მიდით. აი ამას არ ვიცი, ეს ლამაზია. ნახეთ ეს როგორ ლამაზია. ამ ჩემი სარჩევი მინდა ყოველთვის, აი ხა აღარ ვირჩევ, მგონი ვარ. კარგით, შარვალს დავიტოვებ, შარვალი ჩემ მე მომწონს. მაიკას შეცვლა მინდა უბრალოდ. და მოკლედ მე დავნახოთ. რატო არ ვიცვლი? კარგი. არ მოსწონს ალბათ. ტაკ ტაკ ტაკ. რაში ეს? გაბაბაგა? კაი, არც არ იცავს რა. ახლა არის ღამე. სახლის ფერი შევარჩიოთ. მე ისეთი ფერები არ მიყვარს, რომ რამე კაი ფერი გამოგიტანო. მაგალითად ეს ფერი მიყვარს. ჭამდება. ტან ტან. სახლში რატო ვერ შევდივარ? კარგით, მოდი ახლა აი ამ თამაშიდან გავიდეთ და პარკური ვითამაშოთ. პარკური ვითამაშოთ, პარკური, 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 პარკური. პარკურის მოყვარულებები ვინც ხართ, დამიფოლოვეთ. დამაფოლოვეთ მეთქი და დალაიქეთ პარკურის მოთამაშეები ხართ და სხვათა შორის გამომიგზავნეთ ვის რა გაწერი აქვთ და დაგიმატებთ. კარგით. მე მგონი გაბაგა იმ ვიდეოს რო ვიღებ, მაგრამ არ მგონი არა ცოტა გამოვიდეს, მაგრამ რაც არის, არის და აბა ეს ვითამაშოთ რაღაცა. ისევ ის თამაშია, ოღონდ სხვანაირი და მაგარი, ვარდისფერი ჩანს, აბა თქვენ აი ნახეთ, ნახეთ. ოღონდ ესე ძალიან აი ახალი. უჰუ, რა მაგარია! აბა რამდენი ხანია ვიდეოს რას ვიღებთ? 7 საათი თუ 5 თუ 7 საათი. არა მგონია, უფრო მეტი ვიდეო უნდა გადავიღო Roblox-ის. ხო, დამიფოლოვეთ, დალაიქოთ და ავიდეთ ამ ვიდეოს თუ აიყვანთ 3000 ფოლოვერზე, მე ისევ დავდებ Roblox-ის ვიდეოებს თუ მოგეწონებათ. წინასწარ დიდი მადლობა. მედია მალე შეგვა ჩვენი პარკური მეთქი და ეს თამაში. ძალიან ნერვიულობ ხალხო, იმიტომ რომ პირველი ვიდეოა და არ ვიცი რა ვთქვა ხოლმე. და დავიწყეთ. მალე შევა ალბათ. ოპა! იმედია სწორია. არა. არ არის სწორი, გაიდეთ. მეგობრებო, დღეისთვის ეს ვიდეო სულ ასე და დღეს ესე მეგობრებო, დღეისთვის ეს ვიდეო ასეთი იყო და ძალიან დიდი მადლობა რომ უყურებდით, ძალიან დიდი მადლობა და მიყვარხართ, ნახვამდის.